Australiaში ახალი სამხრეთ უელსის შტატში წყალდიდობა გრძელდება ათასობით ადამიანი იძულებული გახდა სახლები დაეტოვებინა. ანალოგიური სიტუაცია დედაქალაქთან ახლოს მდებარე ქალაქ კუნიბეიში. ქალაქში თითქმის ყველა დაწესებულება და მაღაზია დაიხურა. მიმდინარეობს მოსახლეობის ევაკუაცია ხელისუფლების განცხადებით მსგავსი სტიქია ავსტრალიას 1976 წლის შემდეგ არ ახსოვს. ასწლიანმა გადაუღებელმა წვიმამ მდინარეების ადიდება გამოიწვია, რასაც წყალდიდობა მოჰყვა. ახალი სამხრეთ უელსის შტატი და ქალაქი კუნიბეი სტიქიური უბედურებით ზონად გამოცხადდა. მეტეოროლოგები უახლოეს დღეებში ამინდის გაუმჯობესებას არ ელიან.